დაბრუნდით ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ და ძალიან ლამაზი პატარა ვიდეო რგოლი ნახეთ ნიკორწმინდის შესახებ. ძალიან დიდი სიყვარულით მოვიკითხავ რაჭას და რაჭველებს, იმიტომ რომ ძალიან გვიყვართ, ვიცით რომ გვიყურებთ და გეწვევით საფულში აუცილებლად. ახლა რაჭა ეხება გადაცემის მეორე ნაწილს, როგორც იამ თქვა, ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ და სანამ მე წარადგენს, მე მანამდე მოვიმარჯვებ. აი ამ ძალიან კი ბატონო ირაკლი, ისტორიკოსი, ტელედოკუმენტალისტი და ჟურნალისტი ბატონი გელა ქოქიაშვილი უკვე რამდენიმე წელია თავის სამშობლოში მოგზაურობს და ამ მოგზაურობის შედეგები ჩვენმა ერთგულმა მაყურებელმა ძალიან კარგად იცის. კარგად იცის იციან იმ ადამიანებმა, ვისაც უნახავს გადაცემა ჩვენი ეთერის საშუალებით მოგზაურობა სამშობლოში. ბატონი გელა გადაცემების მომზადებასთან ერთად ასევე როდესაც ჩადის და ეცნობა თითოეულ კუთხეს და ძალიან კარგად იცის ყველა კუთხე, ესეც უნდა აღნიშნოთ, ამ ყველაფერთან ერთად წერდა სტატიებს და აქვეყნებდა პერიოდულ გამოცემებშიც. რამდენიმე პერიოდულ გამოცემა ამისთვის მზად იყო და ყოველთვის მხარს უჭერდა ბატონ გელას და ეს ყველაფერი უკვე ჩვენმა სტუმარმა, რომელიც დღეს ჩვენთან ბრძანდება სტუდიაში, გადაწყვიტა, რომ ერთ დიდ წიგნად შეეკრა, ერთ კრებულად გაეკეთებინა. ბატონმა გელამ წაღან შეგვისწორა, რომ წიგნი არ არის, ეს არის კრებულიო. მაგრამ მე მაინც წიგნს ეს არის საოცარი მატეანე და სახელწოდება წარმოადგინეთ აუცილებლად, ქვათა მატეანე უწოდა ამ ყველაფერს. ბატონი გელა ქოქიაშვილია ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით, ძალიან გვიყვარ და გვიხარია, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიესალმები თქვენს მაყურებლებს, ჩვენს მაყურებლებს, მე მაინც ამ ტელევიზიის თანამშრომლად ვთვლი მაინც საკუთარ თავს და დღეს გამორჩეული ორი ქართველი წმინდანის ხსენების დღეა, სალომე უჯარმელის და პეროსა ვრასინიანის. ეს უბრალოდ ის ქალბატონები არიან თითქმის პირველ მორწმუნეები საქართველოში, რომლებმაც დიდი ღვაწლი დასდეს საქართველოში ქრისტიანობის გავრცელებას და წმინდა ნინოს, როგორც იტყვიან, მარჯვენა ხელი იყვნენ. ალბათ ნიშანდობლივია ზუსტად ამ დროს მომიწვიეთ, იმიტომ რომ ბოლო დროს ამ კრებულში ჯერჯერობით არ მაქვს შეტანილი, მაგრამ გამზადებული მაქვს დასაბლისტად უკვე კახეთის ისტორიულ ძეგლებზე 15 სტატია და აი კახეთთან არის დაკავშირებული ზუსტად სალომე უჯარმელიც და პროფესორ სიმიანიც. ბატონ გელა, რამდენი ხანი მუშაობდით თვითონ აკინძვაზე, თუნდაც ეს გასაგებია, რომ წლების განმავლობაში გროვდებოდა? ეს სტატიები თუ არ ვწდები 2006 წლიდან იწყება ეს სტატიები და ნუ დღემდე ბეჭდა. მე აქ წინა სიტყვაში ნათქვა მიმაქ, რომ დაახლოებით 5 გაზეთში იბეჭდებოდა ეს, განსაკუთრებით მე დიდი მადლობა მინდა უთხრა. ახლა ის გაზეთი აღარ გამოდის აისიმის მთავარ დაქტორს ერის ბერჯაველიძეს და მის შემდეგ ქალბატონ მაია ფურცელაძეს, რომელიც არის ვერსიის მთავარი რედაქტორი. მან ყველაზე მეტი სტატია დაიმბეჭდა, 80 სტატია დაიმბეჭდა და აი 15 სტატიას კიდე, რომელიც გამზადებული მაქვს დასაბეჭდად, სწორედ ის პატრონობს მას. აი ესე აი აქედან მოყოლებ ვაკეთებ მე, რაც ეს ჩანაწერები რაც მაქვს მე თელი ჩემი მოგზაურობის მანძილზე, რა თქმა უნდა ვაგროვებდი ამას და ყველაფერი ბუნებრივია. ბატონ გელა, უკაცრავად რომ გაწყვეტინეთ, ვერ მოხდებოდა იმ დოკუმენტურ ფილმებში, რომელიც გადის ჩვენი საშუალებით და ეს პრო ცელი ვერსიებია. ვაყურებელს ვაჩვენებ ჩვენი ოპერატორის ახმარებით. ახლა რა შეიძლება, ეს ტელევიზიას თავისი ენა აქვს, მოგიხსენება, ტელევიზია ვიზუალურ გამოსახულებაზეა და ის მეტყველება, გამოსახულებითი მეტყველება და იქ ტექსტში ყველაფრის შეტანა არ შეიძლება. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ტექსტები სატელევიზიო ტექსტები, ფილმის ტექსტები ერთ მაინც გადაწყვეტულია, მაგრამ ვცდილობ, რომ ყველა გაზეთს ვერ წაკითხო, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდო მაყურებელს და ისასაც ვერ ვაწვდი. აი ამ წიგში მაგ გამოცემული განცდებიც არის, ყველაფერი არის და სხვა წესი არის, ბევრი არის ჩემებული ხედვა ამ 17 წლის მანძილზე, არა 15 წლის მანძილზე, თუ კიდე უფრო მეტი არა, 25 წლის მანძილზე, რაც დავდივარ მოგზაურობ, გარკვეული გამოცდილება დამიკრობდა. დიახ. გარკვეული გამოცდილება დამიკრობდა და ჩემი შეხედულებები მაქვს, რა თქმა უნდა, იმაზე დამყარებით, რასაც წერდნენ ჩვენი ხელმძღვანელები, ძეგლის სპეციალისტები და ასე შემდეგ. თქვენ ისტორიკოსები ძანდებით, ბუნებრივია ამ ყველაფერს გაითვალის წინები და ამის მიხედვით იმუშავეთ. ეხლა და ისეა საქმე, იცით, აი ამ კრებულს, რომელიც მე შევადგინე, აქვს საძიებლები, როგორც გეოგრაფიულ სახელთა საძიებელი, ასე ისტორიულ პირთა საძიებელი. მაგრამ განსაძებული მაქვს ახლა ეგ არ მაქვს შეტანი, იმიტომ არ ვიცი ბოლოს რა იქნება. ავტორი აპარატურა ავტორები, ესე იგი რა ლიტერატურაც მაქვს გამოყენებული. ნუ დაახლოებით ერთი 200 ავტორი მაინც იქნება.
იმიტომ განაცხადო, რა თქმა უნდა, წყარობის მინიშნება აზე დაღლობითაც და ზოგს შეიძლება არ ვეთანხმებოდნენ, კანდიდატებს არ ვეთანხმებოდნენ, ზოგს რა თქმა უნდა ვეთანხმები უმეტესობას და აი ამის ნიადაგზე ეს დაწერილი ეს სტატიები. ბატონ გელა, როდესაც იგივე არქიტექტურულ ძეგლს ან რაიმე კულტურულ ძეგლს მოინახულებდით ხოლმე, ანუ ამის შემდეგ იწერებოდა სტატია ალბათ, ხო, უშუალოდ. მე შენიშნებს ოფიციალურ უბისიგნატში ვიწერდი შენიშნებს, რის მიხედვითაც მე ცხრილად იმას და სატელევიზიო ტექსტებს ვაკეთებდი, მაგრამ კიდე ვამბობ იმას, ყველაფერი სატელევიზიო ტექსში ვერ მოხდებოდა, ავტორის ტექსში ვერ მოხდებოდა ყველაფერი და ეს დაგრულდა უამრავი, დაგრულდა და 6 წლიდან 2006-დან დაიწყე ამის ბეჭდა. პირველად აიხლა რაც ვნაჩვენეთ, ნუმრების არის მეორე თვალწინების აისია დაბიჭდილი. ხო, უმეტესობა ხო გითხარით, ვერსიაში სხვა გაზეთებიც არის იქა საქართველოს და მსოფლიო არის საერთო გაზეთი არის მან დრონი კიდე არის სხვა გაზეთი არჩეულობის საქართველოს მსოფლიო აისი ესე იგი დრონი საერთო გაზეთი და ვერსია აი ეს ვერსია ბოლოს ყველაზე აქტიურად რომელიც მისტოს ფოტო არქივზე ეკითხეთ ვიცით რომ ძალიან მდიდარია თქვენი არქივი ამ კუთხით ახლა რა შეესაქმნი კარგი შეკითხვა მომეცი და ინტერნეტ თემას მინდა ხასი გავუსვა ამას წინათ საქართველოს არქივმა გამოაცხადა ტენდერი უბრალოდ როგორც ჩანს გამოაცხადებია ტენდერი მე ის გავიგე ტელევიზიით რომელიც საინფორმაციო პროგრამებს არა მახსოვს ნეკრეში იყვნენ ასულები და იღებდნენ ვიდეოთი და მეთქი ფოტოკამერით იღებდნენ და თქვენს რომ ის რომ ძალიან ძველი რაღაცებია გადაღებულიო ძველი ფოტოებიო და ახლები არ აგვაქვს ჩვენო და არ შეიძლება რომ არქივში იდოს და მე ძალიან დამინტერესდი მეთქი ის რანე ვის საფუძველზე თქვენს ეს იმიტომ რომ მე მაგ დაახლოებით რო არ მოგატყოთ ერთი 30000. ერთი ამდენი აქ კიდე ჩემს მეგობრებს, რომლებიც ცალკე დადიან და მოგზაურობენ ეს გენოლიჩელი და მისე ის არის. და რაც თავარია თამას დვალს, რომელიც ჩუბინაშვილის ინსტიტუტში მუშაობს, მის არქივში 100000 ფოტონია. ხო და ნუ ესე იგი ცოტა გაუგებარია. აი ესე რომ დაახლოებით 30000 ფოტო მაქვს, მე გადაღებული მაქვს 1000 ძეგლი. ნამყოფი 1000 ძეგლი. ზოგზე ზოგიერთ ზოგზე ისეთი ძეგლია რომ 100 ფოტო მაქვს ზოგზე 15 ზოგზე 5 ზოგზე საშუალოდ 30 ის მაგრო კიდე რომელიც უკვე ისტორია იმიტომ რომ შეიძლება წლების მერე ბევრი რაღაც შეიცვალა კიდევაც ხო ყველა ზეგს ვერ აღადგენენ სიმართლე გითხრათ არც არის სასურველი ასე ხელნაღების ძეგლების აღდგენა მე ამის წინააღმდეგი ვარ ძალიან იმიტომ რომ ძალიან საფუთი ამბავია ესა. არ დაიკარგოს ხელწერა საუკუნის ეპოქის უკვე ჩემ წარე გამოცდილება გვაქვს ხოლმე ახლა ბოლოს რა მოხდა როგორ აღადგინეს ერთი დიდებული ცეგლი და ძალიან მფრთხილად უნდა მას მოკიდება და აი გამაგრებითი სამუშაოები კი კონსერვაციები გაუცილებელია. ბატონ გელა, ასევე თქვენი ძალიან დიდი დამსახურება არის ის რომ აი ეს ფაქტები თუნდაც ნეკრეს მონასტერი ახსენეთ, როდესაც მე ნეკრეში მყოფობდი, არაჩვეულებრივი წარწერები არის ისტორიული და ეს კიდე ერთხელ ფოტო მასალის საშუალებით იხილავს მკითხველი, მაყურებელი და ეს მართლაც ძალიან დიდი საშუალო საქმეა. მე უნდა გითხრათ გულახდილად ამ ციკში პირველ მე კიდევ ვაპირებ ერთი ასის გაკეთებას. ამაში არ მაქვს ნეკრესი. დიახ. ესე იგი აქ ძირითადად აქ არის შიდა ქართლი, ქვემო ქართლი, სამცხე-ჯავახეთი, კახეთის ნაწილი, იმერეთის ნაწილი და სამეგრელოს ძალიან პატარა ნაწილი, აფხაზეთზე მაგ კიდე რაღაცები. კახეთი ახლა დავიწყე, აქ არის კახეთს რამოდენიოს, მაგრამ აი გურჯაანის რაიონიდან უკვე, გურჯაანის რაიონი, ყვარლის რაიონი, თელავი, ლაგოდეხში ცოტა არის ძალიან. სიღნახში აი ეს ეხლა უნდა გავაკეთო, დაწყებული მაქვს ამის გაკეთება. სხვა შეის კახეთის ზეგლები ძალიან დიდ ყურადღებას მოითხოვს. მე ეხლა ყველას ვეუბნები ამას, აბა წარმოიდგინეთ თქვენ, რაც მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე საუკუნის ზეგლები, ესე იგი ადრე ქრისტიანული და გარდამავალი ხანის ზეგლებია, ეკლესიები უფრო სწორად თქვა, მთელ საქართველოში. ორი იმდენი არის კახეთში. მართლა კახეთში ორი იმდენი. და ძალიან სუბტრეებშია მიუბნებული ეს ძეგლები, არაჩვეულებრივი ძეგლები. რა თქმა უნდა, ამას დიდი ყურადღება დაუთმო თავის დროზე გიორგი ჩუბინაშვილი მაგრამ და მან არაჩვეულებრივი ნაშრომი უძღვნა მას ცალკე ფოტოები და ცალკე სტატიები. დეტალური ანალიზი, მაგრამ ყველა არ არის შიგნით მოხვედრილი. აი მაგალითად ეხლა ვიყავი
Gurdjianis rajonshi, to iseti dzeglebi nakhet, dgeshi ro sakhleba vtsmulit. Meeksi saugun dzeglebi, meshvidi metskhe saugun dzeglebis gardabavali khana. Didaria imiti kakheti, kakhetze dato chamobli saugvali, ro am tsikshi ar aris, am krebuls mi ar mak shetanili, romis dabistasats me vapili, khamas me tsarqivlo paragat. Da ძალიან დიდარია და აი კიდენ დაიწყო ზუსტად კახური ხუროთმოძღვრებიდან წება ძიების პერიოდი ჩვენს საერთო ქართულ ხუროთმოძღვრებაში. ეს არის ცირკოლი აქეთკენ დასავლეთში, ეს არის არმაზი თუ ისინი ესენი ადრე ქსნის ხეობა ერთი პერიოდი განსაკუთრებით კახეთის სამთავროში შედიოდა. და ზუსტად აი ამ პერიოდს ემთხვევა გარდამავალ ხანას, ესე იგი მერვე მეცხრე საუკუნეებს რა. აი ამ ცეთი ძეგლებით არის ძალიან მდიდარი ბატონ გელახი. ძალიან მნიშვნელოვანი ესე წერა ნახსენეთ, როდესაც ტყეში არ არსებობს ესეთი უნიკალური ძეგლები. რის შესახებაც საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია, შესაძლებელია ინფორმაცია მქონდეს მხოლოდ იქ მახლობელ სოფელში მცხოვრებ ადამიანებს. აი ამ კუთხით ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია და რამდენად ინტერესდებიან გამოცემები აი ამ ყველაფრით გასაგებია იმ ციკლზე რომელიც გადაცემათაც ისწრებს. ძეგლით ეხლა გამოცემობა თან საქმე მე ამ კონია უბრალოდ კონდა და მე შემიფასეს ეს სიგნი რაც დაგხდება. ეხლა ეს სიგნი როგორც არის, აქ არის ნახლებით 250 გვერდი. Ну საგაზეთო შრიფტით არის დაბისტილი, ეს გაიზრდება. გარდა იმისა, რომ შრიფტი გაიზრდება, აქ ცოტა არის ფოტოები. ორი ამდენი ფოტო უნდა. აბა ტომებად შეიძლება რომ აი ეს უნდა გამოიდეს, აი ეს ერთი სიგნი უნდა გამოიდეს. ამ ხელა როგორც არის, ხო? ამაზე უფრო სქელი, ამ ფორმით, 103 ფორმით უნდა გამოიდეს და ფერადი უნდა იყოს. და აი ეს დაიბეჭდა აი ეს ის 20000 დოლარი. დიახ, და რა ტირაჟზე არის საუბარი? Ну, დაახლოებით 500 ლარი. იმიტომ რომ ძალიან დიდი საჩუქარია იმ ადამიანებისთვის, ვისაც თავის სამშობლო უყვარს, ვისაც საქართველოს უყვარს, საქართველოს ისტორიის მკვლევარებისთვის, ვისაც აინტერესებს. ძალიან ბევრი მასალა აქვს თავმოყრილი. ეს ის არის მიულან ადგილზეა. სოფლებში რა თქმა უნდა იციანა, მაგრამ იმგენმა იციანა და ისინი მატარებდნენ, განსაკუთრებით მეტყევები და მონადირეები, ამიტომაც იციან. ხო და მე გახცევი მაქვს სადარი როგორ არის რუკების დარტვით, რანაირად შეიძლება მისვლა და ისტორიები ამ ძეგლების და იმ ეპოქის საქართველოს ისტორია. ძალიან საინტერესოა. ძლებს მერე უკვე თქვენ წყაროებზე დაყნობით. ხო, ეხლა მე ხო გიუნები და გააკეთებ კიდე ძალიან ბევრ რამეს. კადნიერდები რომ ამას სამეცნიერო შრომა დავარქვა. თუმცა შეგვიძლია ძალიან ბევრი კვლევა მაქვს. არავითარი პრეტენზია არ მაქვს, ამას მე პუბლიცისტი ვარ, წერალი კაცი ვარ. წერე დოკუმენტალისტი ვარ და მე ამას რაც შემიძლია, მე რაც გავაკეთე, იმიტომ მარა შიგნით სიცრუე და ტყუილი არაფერი არ მწერი. ყველაფერი დაკვირვებით 1000-ჯერ გაზომილი მაქვს და ისე მაქვს დაწერილი. და იმ ნახოთ აბა თუ გამოჩნდება ვინმე არის ახლა. მე ბერსთან ვიყავი ხა სახელზე გვარს ვერ დავა საერთოდ და შეუთვალო ნახვა არ უნდა შე რო ნახონ. დიახ. აუცილებლად დაინტერესებიან, მაგრამ არ ვაპატიეთ ამ გამოცდას და არ იკარებს საერთოდ ათბაც ეთყობა მე არ მაქვს ნიჭი ამის ამ ურთიერთობის ამას თავისი ის ნიჭი უნდა და მე ცოტა სხვა რამეებზე ვარ გადაფტული. კი ბატონო მე ბუნებრივია ერთი ჩვენ იმეც ვიტყოდოთ რომ გამოჩნდება ადამიანი რომელიც ამას თავის თავზე აიღებს, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ია ისტორია ალბათ რომელიც უნდა შემოვინახოთ და სათუთად გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ დადგება დრო და ეს ყველაფერი ძალიან დაგჭირდება. ეხლაც გჭირდება, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს უფრო მეტი ფასი დაედება ამ მნიშვნელობა შეიძენს, იმიტომ რომ ძალიან გვაკლია ჩვენ ეროვნულობა უკვე და აი ამ კუთხით მიმართული თითეული ინიციატივა და მითუმე ეს მართლაც ნაშრომი, ეს არის კიდევ ერთხელ გაღვიძება, რაღაც გაღვივება იმ სითფოსის სიყვარულის, რაც ჩვენ წინაპრებთან და იმ საუკუნების წინ ცხოვრებ ადამიანებთან გვაკავშირებს. და იმედია რომ ძალიან მალე უკვე იმ ციგნით მოხვალთ, უყოფილი ციგნით რომელიც გაგჩაფიქრებული. ისევ ჩვენ სტუდიაში ბატონო. ყველაფერი უფლისნება, ჩემო ძვირფასები, მე აქ რო შევატყე რომ მე ამის ნიჭი არ მქონდა, ისეთ გიგიტრა და მარკეტინგული ნიჭი არ მქონდა და ურთიერთს გამოცდილება გულის შესავალში დავწერო აუცილებელი არ არის ჩემს სიცოცხლეში დაიბეჭდეს იქნება ვიღაცა მე დავტოვებ მე ამას და იქნება ვიღაცა მხედი მოკიდოს იმიტომ რომ იცვლება ქვეყანა რისიც არის საზოგადოება ქვეყანა რა უკაცრავად ქვეყანა აფერ დაშავ საზოგადოება რისიც არის როგორც ცხოვრობს იმის პარალელურად ვითარდება იგი და ცხოვრებაც ისე მიდის. შეიძლება მე დროიცით სამშობლო სიყვარული მარტო სუფრასთან და ჭიქით ასე. რა თქმა უნდა. გეთანხმებით. ბატონ გელახი ახლა თან უყურებ ციგნს და გარდაყდასთან დაკავშირებით გამიჩნდა კითხვა, აი ეს ფოტო რომელიც არის გამოტანილი გარეკანზე. დიახ. აი ეს ფოტო გარეკანზე. აი ჩვენ თირაკ. მე გულიოთ ხო ძალიან ინფორმირებული ხართ, იცით? აი ხო, აჩვენეთ ეს ფოტო.
Baton David, ჩვენს ოპერატორს თხოვრა, უფრო. აი ეს არის დამთიადის სტელა. Тманисис районიდან, იგი დღეს Тманисис მუზეუმში ინახება. აღმოაჩინეს არქეოლოგები, იქ ადრე ეთყობა ეკლესიაც, იქ მომავალ ეკლესიაც დარჩა და აი თუ დაგვიდები თქვენ მარცხენა მხარეს, სადაც საეკლესიო პირი დგას ჯურით. დიახ. იქ არის 4 გრაფემა. რომელიც ქართული ასომთავრული, რომელიც იკითხება დღეა, დღეა. დიახ. ეს რა თქმა უნდა რაღაც უაზრო წარწერაა ხა დღეა, ცივა, მშია, ესეთ რაღაცები არასდროს ეგ წარწერებს არ აკეთებენ. ეს იგი რაღაცას ნიშნავს ეს, არა? რაღაცას ნიშნავს. ნუ მისი ჩინებული ახსნა მოგცა უაღრესად დიდმა პატრიოტმა კაცმა, უაღრესად დიდმა პატრიოტმა კაცმა. ქურუმის შეძლებული დაჯილდოებულმა კაცმა, რომელსაც ზენა უფალმა დააბერტყა ის ნიჭი, რომ ახსნას ქურუმთა საიდუმლოებები. მოგახსენება ძალიან ბევრი მოძღვარი, პირველი საეკლესიო მოძღვარი, მდელი იყო ძველი ქურუმი, რომელიც შეულიგა ქრისტეს გზას, ის ამაკრისტება, გამოცდილმა ის დიდი ერთგვირება ჰქონდათ მათ. და ქართული ამბანი, რომელიც მათ შექმნეს, დიდი ხნის წინათ, გაცილებით დიდი ხნის წინათ, როგორც ივანე ჯავახიშვილი ამბობს, დაახლოებით ძველ წელსახლებს ჰქონდა, სადღაც მე-6-7 საუკუნეში ეს შექმნილი ეს ქართველ და ქალდელ ქურუმთა მიერ. და მერე გამოჩნდა ეს უკვე საიდუმლო იყო ეს. და ქრისტიანობის შემოღების შემდეგ უკვე გაცხადდა იგი, გადმოიტანეს ქურუმებმა. რამაზ პატარიძემ აი ვისაც გეუბნებით, რომ ქურუმის ნიჭით არის დაძილდებული თქო, ეს საოცარი ნიჭის და საოცარი პატრიოტული ძაღლის კაცია. მან ახსნა აქ რა წერია. აქ არის თარიღი მინიშნებული. 329 წელი. ესე იგი, საუბარი იმაზე, რომ ყველაზე ძველი წარწერა, ასომთავრული წარწერა ჩვენი ბოლნისია და კიდე იერუსალიმშია მე-5 საუკუნის, ის ეჭქვეშ აყენებს ამას და მე მაქვს ალბათ ნება, რომ უფლება, რომ ზოგიერთ რაღაც დავეთახმო მას, არა? გვაქვს ამის უფლება. აქ ასია გადმოცემული. აქ არის მზისა და მთვარის კალენდრი და დღეები აღებული. აი, დღე, კი ბატონო. და არის თვარის ნიშანი, დღე არის იმის იგი დონი არის მზის ნიშანი და იქ რიცხვებია. და ეს რიცხვები თვარისა და მზის კალენდრის, ეხლა ზუსტად აღარ გეტყვით, აღარ დაგამძიმებ. ერთმანეთს ემთხვევა ორივე კალენდრის ეს და ეს რიცხვი ერთმანეთს ემთხვევა 329 წელს. ეს იყო მე-3 წელი წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის. დიახ. ახლა რით არის ეს ღირსი სანიშნავი? ესე იგი, მე-4 საუკუნის 20-იანი წლების წარწერა. მაშინ რა შეშია მე-5 საუკუნე და ქართული ამბანის მე-5 საუკუნეს შექმნა. მის პროცესში სულ იმას ვამბობ, ვინც არ ეთანხმება ამას, ცოტა ხმამაღლა კი ვიტყვი ამას, მაგრამ ის ეჭქვეშ აყენებს ქართული ასომთავრული ამბანის წარმოშობის ისტორიას. რო მე-5 საუკუნეშია შესული. არის ერთი მეცნიერი, რომელსაც უნდა რომ აი არა მე-4-შია ამიტომ. არა ბატონო, ეს ძველია უფრო. ძალიან სიმბოლურია, რომ გუშინი ყავა წმინდა ნინოს ხსენების დღე. აი წმინდა ნინოს ხსენების დღე და დღეს კიდევ არის აი დიდებული ორი ქალბატონის, დიდებული ორი ქალბატონის ერთი რევის მეუღლის და მეორე ქართლის იმ ერისთავის მეუღლის, რომელიც წმინდა ნინოსთან ერთად დადიოდა და სხვათვის მთის მხარეში რომ არ მიიღეს ქრისტე, იქ ცოტა ცილედ მახვილი წარმართა. აი მის მეუღლეა ეს, ესე ქვია, ზოგი ამბობს, რომ დედა არის პეროშა შარი სინიელი. და აი გასაკვირდატო არ არის ისიც, აი რომ კახეთშია დედა ამბობს. წმინდა ნინომ ფაქტობრივად, აი კახეთს იყო, ვინდო კახეთში აქ არის ძალიან ცოტა. იმიტომ რომ წმინდა ნინომ ყველაზე დიდი ღვაწლი და საგანმანათლებლო თავისი მოღვაწეობა გასია კახეთში. იმიტომ რომ ცხეთიდან ავიდა ზევით არაქსაყვა, მერე არაგვიდან გადავიდა ივრის ხეობაში და ივრის ხეობიდან გადადის ალაზნის ხეობაში და იქვე ალაზნის ხეობაში რომ წასვლა უნდა და იქითკენ აი სინიელი დედოფლის სამშობლოსკენ იქითკენ უნდა და წასვლა პეროზისკენ იქითკენ უნდა წასვლა და ვერ წავიდა იქით და აღესრულა იმაში კახეთში. ამას მე ემატება უამრავი მამების განსაკუთრებით 12 ასრული მამის მოღვაწეობა და აი რაც თავარია
ai metzpe sau gunde zegle biasete romaris, meri cahici da sai tu sacatul esi ro, meri metzpe sau gunde da nici ceva, tii curut mozgrubi siachle bizdanerba, esi daca si rebuliari metzpe sau gunde spirele nacheris, uzanozar cartul mochatitan, ilarium cartulta. Este ilarium cartulta nai daca si rebuli, romenul falsiu este revisari esi ro, listau mamali. Vizodet, rar ogur anaire, timitor mzgavsi, ai am fresca ze magalitat, tu ai seti axna gak, ai seti da, ai seti nec armaluba, armaluba, hazi gak, didi ramas patalizis am sahuruba, didi ramas patalizis. Ke baton, didi madluba, kuala madam, tu ai seti tair tatarian, mușaobe, niknebian, tu ai zgurdit, tu ai coltuis. Geludebit, ჩვენ ta studia și mi-am dat să interesează cu ani masmin zloba, da, cu ani mahure bine să abat zalen ca care bulierum, când vor trăgi hilat. Colad gilit, este am văzut schiul perioadă, de urmăsesc că ești însădămeni, că s-a dat să o năbicișe. Cum știu obiect? Câte niște lucruri obiecte, imediat mă ocrăm, că de mă obiecte obiecte ce înțeles studiul este omorât. Ce știu la susurile, ce înțeles, ce înțeles televiziile. Ți dimă tlobă. Da, Dagua Brunet, este un agnișnă tauțul, Dagua Brunet, am ce înțeles inaprebis, asorul, inat, schore bi, adamene, bise epoca și de, n-am dulat, alem nișnă luan, iar omes, sultak avșiri, șed gesta, este carcul zalas, azleps, adamene asta, că de vreodată la picreb, stavis, ați poze, da, arsul să dăm o malță. Talian, dimă tlobă. Pentru că eu acolo ești uli, o ce anis tomarit, ori pastel, ma ore bulbă, ma chide vârtul, ce gahle ne pșunchi, ca nu acuzi opt ca de ce mas, chide vârti s-a interesat tema, irakli, pirvam s-o pliom și cartolit, s-a concentrat eu ca să rod bani căpși, mă hotrâdi cartolit, o e bismier, ce-ați erili simbherebi, prostul ați simbherod ne dea, scoate mele, pe ce-ai țeresta, s-a urtat am tema zebi s-a obrăbit, ma tiști am o maule bi, crebi, în ce anis tomarit, asta e visa de mea nebis, roblu, ma ești ce anis erebi, ce anis de boitanis. Albert, ce înseamnă cu macurebul saxosrom, Jerky de Vorieta, tot hmet cel sau brobdi, ceea ce înseamnă că mai șaiam temaze, asta e un tagul de targa, dar tot dați în zalien s-a interesat, mesajul blogigelit.